ბრუნდები ჯგუფის ტელემაყურებლებო, პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო თემით, როგორც ედიტორიალს დაგიანოსებთ, Global Tech Weekend თბილისი 2025 ფარგლებში კენგურუ მასპინძლობს საერთაშორისო საგანმანათლებლო ღონისძიებას, რომელიც მიძღვნილია ხელოვნური ინტელექტზე, საერთაშორისო გასვლის პროგრამებზე და პროფესიულ განვითარებაზე. მივესალმებით ჩვენ სტუმრებს, ოთარ მელანაშვილი, ორგანიზატორი კენგურუს თანადამფუძნებელი და ზურა ღამბაშიძე, სოციალური მედიისა და პროგრამების ანალიტიკოსი. მოგესალმებით ჯგუფის მეგობრებო, ძალიან საინტერესო თემა არის. მოდით დავიწყოთ ოთარ თქვენგან ღონისძიებაზე გითხარით, რა ღონისძიებაა და რა შესაძლებლობას ხსნის სტუდენტებისთვის და არა მარტო სტუდენტებისთვის. რეგიონში ყველაზე მასშტაბური ღონისძიებაა. ნამდვილად განსახილველი საკითხია, მადლობა ბატონო გიგა წარდგენისთვის. 26 side events შორის, რომელიც სტარდება Global Tech Weekend-ის ფარგლებში, ჩვენ ვატარებთ 22 ივნისს სასტუმრო ტელეგრაფში. ძირითადად საკითხები შეეხება ხელოვნურ ინტელექტს, რადგან კენგურუ ხდება ხელოვნური ინტელექტის მიმართული მთავარი პლატფორმა. ამ მიმართულებით გაიფილტრება ძირითადად გაცვლითი პროგრამები. იქნება ბანაკები, მათ შორის იგეგმება ახლა აგვისტოში, 13 ივნისიდან 20 აგვისტომდე ბაკურიანში, სადაც ახალგაზრდებს და არა მხოლოდ ექნებათ შესაძლებლობა შეისწავლონ Python-ი, შემდგომ გაიგონ რა არის მანქანური სწავლება და საკუთარი კოდირებით და საკუთარი ამ შესწავლის ცოდნით მხოლოდ 7 დღეში შექმნან უკვე საკუთარი ხელოვნური ინტელექტის მოდელი. რამდენად მასშტაბური აღნიშნული ღონისძიება, რამდენი ქვეყნიდან იქნებიან ჩართულები და არა მხოლოდ ხელოვნური ინტელექტზე და სხვა მიმართულებებზეც როგორც ვიცი აქცენტი გაქვს ძალიან აღებული. აღნიშნულმა ღონისძიებამ ერთგვარი ბუსტი უნდა მისცეს საქართველოს როგორც განათლების რეგიონალურ ჰაბს. უნდა გახადოს როგორც აღნიშნულმა ღონისძიებმა მიმზიდველი საქართველოს საერთაშორისო სტუდენტებისთვის. რა მოლოდინები გაქვთ? მოლოდინები არის ძალიან დიდი, რადგან ჩამოდიან დიდი კომპანიებიდან, მათ შორის Ubisoft-დან, Roblox-დან, არაერთი community manager-ი, არაერთი წარმომადგენელი ჩამოდის, ასევე ვიქნებთ თავარ ღონისძიებაზე ჩვენს 21 ივნისს Radio City-ში მედიად, შეგიძლიათ ადევნოთ ჩვენ სოციალურ ქსელებს თავი, რომ მაქსიმალურად ნახოთ ეს ადამიანები, მათთან ინტერვიუებსაც ჩავწერთ. ახალგაზრდებისთვის და არა მხოლოდ ჩვენი მომხმარებლებისთვის, ყველასთვის იქნება ეს ასე ვთქვათ გადამწყვეტი ფაქტორი Global Tech Weekend-ი, რომელიც პირველად იმართება საქართველოში, რომ აიმაღლონ ცოდნა როგორც საერთაშორისო მასშტაბზე და იფიქრონ არა მხოლოდ ლოკალურად, არამედ გლობალურად. ზურა, გადმოვთ თქვენთან, შეგეკითხებით მცირე სტატისტიკაზე, სოციალური მედიისა და პროგრამების ანალიტიკოსი ხართ კენგურუსი, აღნიშნული ღონისძიების ფარგლებში, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემა ხშირად ეძღვნება განათლებას, რა თქმა უნდა, და ვთვლით, რომ განათლება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის უმთავრესი მიმართულებაა, როგორც ადგილობრივი, ასე საერთაშორისო მიმართულებით. მოდი დავიწყოთ ადგილობრივი სტუდენტებით. როგორი არის ადგილობრივი სტუდენტების გაცვლით პროგრამებში მონაწილეობა, როგორ იღებენ ისინი ევროპულ ცოდნას, რა სტატისტიკა გვაქვს, იმიტომ რომ მე ჩემი ინფორმაციით Erasmus Plus-ის ბიუჯეტი 2021-2025 წლებში 26.2 მილიარდი ევროთი იყო განსაზღვრული და მხოლოდ 2023 წელს საქართველოსთვის 6 მილიონი евро გამოიყო. როგორია ის სტატისტიკა ქართველი სტუდენტების და შემდეგ უკვე საქართველოს ჩამოსული სტუდენტებზე გადავიდეთ. დიახ, მოგესალმებით პირველ რიგში. ცოტა ქვემოთ ჩავიდეთ წლებში 2014-დან 2023 წლამდე მონაცემები გვაქვს, ესეთი რომ მზარდი გვაქვს, სულ 11,000 სტუდენტი არის პლუს მინუსით წასული Erasmus-ით. ანუ გლობალურია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი და დაფინანსებაზეც რო შევეხოთ, ანუ 850 евро არის სტიპენდია თითო სტუდენტზე, აქედან 350, 380 евро არის თითო სტუდენტზე უბრალოდ გზავნობის ხარჯებზე გათვლილი. ანუ მეც ანალოგიურად ვიყავი Erasmus პროექტით წასული პოლონეთში, ანუ გლობალურად განათლებას მეც იღებ და ჩვენთან ეკონომიკაზეც უკვე საკმაოდ აისახება, რადგან კლიაში და პროდუქცია აისახება, ანუ წვინების გადინება ქვეყნიდან აღარ ხდება, უფრო შემოდინებაზე ქვეყნებამ მე საუბარი, რა თქმა უნდა და ანუ დაფინანსებასაც შეეხება, ანუ მზარდია. ასევე მინდა შევეხო, რომ უნივერსიტეტებში ინგლისურენოვანი ხდება თითქმის ყველა ფაკულტეტი, 11 უნივერსიტეტი იყო კერძო და დღეს უკვე 35 კერძო უნივერსიტეტი გაიხსნა ამასთან დაკავშირებით, ანუ ეს ისევ და ისევ მიუთითებს კიდევ ერთხელ, რომ უნივერსიტეტში ბევრი უცხოელი სტუდენტი შემოდის და როგორც გადის. ზურა, აუცილებლად შეგეკითხებით, როგორია საქართველო, როგორც მინიმუმ რეგიონალური საგანმანათლებლო ჰაბის პოზიციონირება, იმიტომ რომ ვიცით რომ
ძალიან პოპულარულია სამედიცინო მიმართულებები, შემოსული სტუდენტების 88% ანიჭებს სამედიცინო და ჯანმრთელობის მიმართულებებს, ფაკულტეტებს გულისხმობ. ძალიან მცირეა მენეჯმენტის და იურისპრუდენციის სწავლება, სულ რაღაც 4% და სოციალური და ჰუმანიტარული მიმართულება 2%. მე მაინტერესებს როგორია ტენდენცია ბოლო წლების უცხოელი სტუდენტების ინტერესი საქართველოსთან გამომდინარე და რომელი ქვეყნის სტუდენტები ანიჭებენ დღის მდგომარეობით საქართველოს აქცენტს. სულ ყავს საერთაშორისო სტუდენტი 20% შეადგენს, 187,000-დან 20% არის საერთაშორისო სტუდენტი. აქედან გარკვეულ ყველაზე მეტი წილი შეადგინა ინდუელთმა, ნიგერიამ, აზერბაიჯანის წილი უფრო შედარებით მცირე არის. და ესენი სხვადასხვა უნივერსიტეტებში ნაწილდებიან, სხვადასხვა გადასახადებით, რა თქმა უნდა. მედიცინა, იმიტომ რომ პირველ რიგში ხაზს უსვამს, რომ აშკარაა, რომ მედიცინა საქართველოში მოთხოვნაა მეტი, ბიზნესსაც შეეხება და რატომ თქვით, რომ მოთხოვნა არის? არის ფასთან მიმართება თუ ფასისა და ხარისხის მიმართება თუ ხარისხის მიმართება, როგორ თქვით, კვლევაც გექნება ჩატარებული მარტო? ფასს და ხარისხს ერთმანეთს აბალანსებს და კონკურენტულს ხდის, სხვა ქვეყნებს კონკურენციას უწევს, რა თქმა უნდა, როგორც არის მაგალითად თურქეთი და გერმანია. მარტო მაგალითი რომ მოვიყვანოთ. ოთარ, გადმოვაწყდეთ, აღნიშნული ღონისძიება იგივე შეკითხვით, ცოტა სხვა შინაარსით, რამდენად გახდის საქართველოს უფრო საინტერესოს საერთაშორისო სტუდენტების შემოდინებით. საერთოდ გვაქვს კი მაგის პერსპექტივა, რომ გავხდეთ მინიმუმს ვიძახი რეგიონალური ჰაბი, სამხრეთ კავკასიური ჰაბი. აბსოლუტურად, რაც უფრო ხშირად გაიმართება ესეთი დიდი ღონისძიებები, მით უფრო მეტი ადამიანი ჩამოვა, ახლა ჩამოდის არა ერთი VC, venture კაპიტალისტი, ინვესტორი, იქნებიან როგორც ვახსენე, ძალიან დიდი კომპანიებიდან წარმოდგენილები და აქ Radio City-ში იმდენად დიდი ნეტვორკი იქნება შეკრებილი, რომ ეს ყველაფერი უკვე ძალიან საინტერესოს ხდის საქართველოს, რომ სამომავლოდ კიდევ განხორციელდეს ესეთი ღონისძიებები. მათ შორის ამიტომ ვაკეთებ ჩვენ side events, რომ ამ მიმართულებით, ტექნოლოგიური მიმართულებით, ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით კონკრეტულად უფრო განვავრცოთ საკითხები, უფრო დეტალებში შევიდეთ, მათ შორის არსებობს ესეთი მოწყობილობა, რომელიც თეორიულ კურსს ვასწავლობთ, ჩვენ არის NVIDIA-ს მიერ გაკეთებული Jetson 2 Nano, რომელსაც აქვს 70 მილიარდი ოპერაცია წამში. ეს არის პატარა კომპიუტერი, ამდენი პროცესების გაკეთება შეუძლია ერთობლივად და ამ ყველაფერს ჩვენ თეორიულად უკვე ვახსენებთ, ყველაფერს ჩვენს ღონისძიებაზე, შემდგომ უკვე ბანაკში. ორი სიტყვით გითხარით კენგურუსთან დაკავშირებით და ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით. რამდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ ხელოვნურ ინტელექტს, რამდენად აკეთებთ აქცენტს ხელოვნურ ინტელექტზე და დღეს საქართველოს ჭრილში, ხა სოფლიო ჭრილში ყველასთვის გასაგებია რა არის ხელოვნური ინტელექტი, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია ხელოვნური ინტელექტი დღეს ქართული მოსახლეობისთვის. ეს არ არის მომავალი, ეს უკვე არის დღევანდელი რეალობა, როდესაც ხელოვნური ინტელექტი არის გადამწყვეტი ფაქტორი არაერთ სფეროში. ამიტომ კენგურუ გახდა მთავარი პლატფორმა შემსწავლელი და ასევე აქტივობების დამაორგანიზებელი საქართველოში, რომელსაც ექნება ძალიან ხშირად ესეთი შეკრებები, მათ შორის კურსი, გაცვლითი პროგრამები, ეს იქნება Erasmus-ის, Tuning-ის და ADIS თუ Fulbright-ის. ყველგან აქცენტს და ფილტრაციას ჩვენ მოვახდენთ ხელოვნურ ინტელექტებზე, რომ მაქსიმალურად ეს სფერო და ამ სფეროს შესახებ განათლება იქნება ეს თუ სხვა ფაქტორები, არის შეიძლება აკადემიურ სფეროში, შეიძლება სხვა ადგილებში, სადაც ხელოვნური ინტელექტი ნებისმიერ სფეროში ხდება, ხო? ყველგან ეს ყველაფერი ამაზე ცოდნა ავამალოთ. ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო მეგობრებო სტუმრობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის განათლება და იმ ძირითადად ევროპულზე გავაკეთებ ამ შემთხვევაში აქცენტ ევროპული ინსტიტუციებიდან განათლების მიღება, როგორც სტუდენტების, ასევე სტაფის და აკადემიურ ნაწილში, იმიტომ რომ ეს ერთიათად ზრდის ჩვენს გამოცდილებას. წარმატებებს გისურვებთ, როგორც კენგურუს ნაწილში, ასევე ვიკენდის ნაწილში. შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ოთარ მელანაშვილი და ჟურა ღამბაშიძე იყვნენ ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები.